რუსეთი ოკუპანტი არ არის, ოკუპანტი რატომ შევიდა მაშინ იქა, მე ვამბობ იმიტომ შევიდა და რომ აი როგორც ერთხელ შევე მეგობრებთან შეგვინარჩუნა ის ტერიტორიები. რუსეთი რომ არ გეეჩერებია, ჯერ ერთი რომ არ შესულიყო და არ გეეჩერებია ეს სიტუაცია, ეს არც აფხაზი რას გააკეთებდა და სად წევიდო და მათო რომ იქნებოდა ან თურქეთში წევიდო და ლაზების კედაროს ან საცხა სხვა შეგვინაჩუნა ეს ტერიტორია რომ ჩვენ დღეს კიდო გვაქვს შანსი რომ ეს დიალოგი გავაგრძელოთ და საქართველოს ეს ტერიტორიები დაუბრუნდეს საქართველოში რუსეთს ზუსტად იმიტომ რუსეთმა კი არ მიიღო და კი არ უნდა მიიღოს ეს ჩვენი ტერიტორიები თავის რუსეთის ფედერაციაში პირიქით აი ეს კონფლიქტი არის გაჩერებული ანამ ჩვენ აი როგორც იტყვიან არ მოვალთ იმ ჭკუაზე საქართველოს ინტერესების ჭკუაზე და არ დევიწყებთ რუსებთან დიალოგი რომ ეს დევიბრუნოთ искусственно это всё вот вы в Грузии говорят что Россия как называется это оккупанты да что России земли мало не оккупант Россия как это считается оккупант не знаю я спрашиваю я не считаю пускай дружится вот как мы с соседом автоматически Россия будет Грузией, Грузия будет Россией. Всё. Они будут как раньше будет. Зачем России земля? Это одна страна или Не будет одна страна, будет дружественная страна. Две дружественные страны будут. И земли возвратятся автоматически, и все и там будут жить, и там будут жить, и там будут жить. Кто где хочет, там пусть живёт.